Mama. Yo amo que suele puja. Muy jura, papá. Movito, mamá suele. Vamos, gracias. Y mujer me suelma. Se estable blida, gara. No habéis pulido mi matanía. Ya. Ver mi shoy, ahí pulida, la ojena. Modi, tal shoy paro tan bacán stuara. Su alza dar bil shigada na amzhe urma. Inan da karma. Baba, özür geç, çıkmayan öyde. Atın şimdi, uşa biz dedi, gündü yık olur. Artalı ya. Yık ol, yık. Baba, bir kiyabaziz, oma devam evit ol. Baba. Obisiyes, polisiye. Zogi kedi gires da dalar çenedi kahrından lamok var. Ahtara gokhar de banena sori estom da guina. Bolze shane pa bashvilo. Ase khiltsari elio miuwa. Sheni brali khomara. Visi rabralia. Razgarda vam kara. Kalkada bağına. Tam zor ot, vera gül çeviye. Argi amin. Çeviye gülüyor. Arçevani ne, yungit. Konga gitirde bağımın sırazda edip. Batumşi çava. Tot çildir, karhanaşı davdge bimuşak. Öyle gitirde bu lit batum setane bada. İkinep, etmeş ver o sıranı. Ömert mahkeli mogim artık. Ben, sizden mi kalk bizi ya? Batumida. Batla. Batumida. İmrot çildiz karkanaş, samuş ağız, tu iş ağız, kalk. İşe imedi mamacı. İmedi çoğru. Lekhi gati yamkağa. Thank you.
შეძირულია შინ მივახსენე. რა დაემართ ამუბეს? მაგის თორშილმა იკითხოს ხოლმე, მაგას აღაუჩი საჭი დაიცვენა. ბაღანაი დარჩა, აქ საწოდა მაგ. აქ ცეულა ოჯახი და აი. ფარი და კამერჩი რო ვერ შოვა საწოლა. ფიქრან ნავით აღებ ფოჩი ცივინს. ისეთ ამოვარდნილა იწეული ზენაქარი. გადარეულა პალიასტო. ნავი კაციან სიმინდენა ჩოღლაბავზე ვეშავს იმ. აი უბედური მაგისტოს. გამარჯობა თქვენ. გამარჯობა. Ристат стражники обитат этот хомар чему ули. Ара, чему ули. А шешинде. Не, датикова, дарчи. გაიზამდა შეგვეშინდეს. გაჭირებულის მომამაგე ხარ. ოპტან. ეჩო ვიძია, კარგი იქნება, მაგრამ ფირავს ვინაცლის თეთრთან ძდომას. ერთადერთ დამდებს ბისტავი გალანდი. თუმცა, გაცნო ყოფნა სიცივარ მონადრული, არჩევი მუხლუ არ მარდი. ძნელია ახლა, ბატიშვილის დღეში ყოფნა. დავქნა თავსვარიდებს ოხდებს. არ მინდა მეზობლები შეტყვნა ჩემი გულის. გაქვია. ჯერ არ მომინაცლავ. ამ ცხოვრების უკუღმართობას რა უთხრა თუ არა? ავიქნებოდი მე ცუდი ნათლია. დამჭირდა წეში გასავარდა. პატრონოც მივადორე. ნენაი, სახლზე კარზე ხელი ამაღებინეს. ურასავით ამწამყარებ დღეგრეში. მარა მაგათ ხელში ყოფნას ასენჩემ. არ შეშინდა ცოლას არ ავდეხავ. ვაი რა ცუდად ქვდები. გაგიწყრა ღმერთი კალანდია. დარჩია. საიტავიდა, ხომ არ გინახავს? ბატონო. ბატონო. მე მას კონტაქტ მომდევ. საიტავიდა. არ გინახავს. არაფერი არის. მარიცი. გული. ასბაინიკ. გადახადე. მიცვალებულია, ბატონო. Ангаусла!
გაექცა დარჩია სპარსმიკებს არა? ახლა კი გაექცა იმ წრაულებს, მარა. დალახვრობს ღმერთმა. კაცი ვერ გეიგებს, როგორ აი ცხოვრება მოწყობილი. ერთი გაჭირებული ქალაქისკენ მიეშურება. მეორე გაჭირებული სოფელში ბრუნდება. მესამე სიკვდილის გზას აზგია. მეოთხე ცვალებული და ყველა გზა ისულები. ნენა, მამა სახლში შემცდა და ასე მიხდი. თუ გადასახავს არ გადაიხდი, ზროხად გაგიყიდი. გაყიდი ზროვა, მისი საკუთრება თუ? მერე ვერ უთხარი, ბაბაი ფულს შენის და გადაიხდი თქვა? ბაბა არ უთხარი. მეტარ ადაიმართა ჩემთივა. მანა, წერილი მიწერი მამაშენ. ფული მოგაშველებს თორემ. მასა გაგიგიდია ნამარჩენა დრო. ნენა, ნიკო! ნენა! ჩემი ნიკოია! ნიკოია! ივანე! გადაიხივე, ნენა! მანა 19 წელს გახდა უკვე. გოგოს ხომარ დავაბედეთ და. სასიზოს ოჯახი შეძლებული აქვს. იმ პირას კიდევ იყო შომავალი. პირობა მირეცი. რა ვიცოდი თუ შენ ასე ხელცარილი დამიბრუნდებოდი. ფატი შომავალიც კარზია მომდგარ. გადასახადისათვის ყოველდღე ვაკითხავ. მამა სახლში დამემუქრა. დროხას გაგიყიდიო. ქონებას დაგიძევ. ართმევა წაბლეჯაზე პიარიან ვაჟკაცები. იბიჯი ცოდვა. რა ახლა ნედროში მოსწავლილი კაცი, სხვისი ღმა და სხვისი მონა. ნუ გეშინია ჩემო ეკა, გამოართმევ აგერ. ურიელის ქავს მინტრეს და შევკრა ერთი ტირს. ამბობენ ხოჭი. ხეებს დიდი ასი აქვსო. გოგოსაც გავათხოვებ. ნიკოიასაც გავაბრუნებ სასწავლებელში და ოჯახსაც დაგახმარე. იმედი ცხოვრობს. კაცია იდგა ერთადილად და თვალგაშტერები გაყურებდა ერთი კონცხის ძირს. თვალი გადიხარა, მაგრამ მატარებელი არსად ჩანდა. დილიდან საღამომდე თოხს ვერ გრიხებოდი. ახლა მთელი ღამე გაათენეო, რა კაცი გოუძლებს ამას? თქვა ფიქრებში კაცია, შეეცადა გამაგრებოდა, მაგრამ სხეულში რაღაც მოდუნება იყო. ძილის მდომა ისეთ კილად უვლიდა ტაში, რომ კაციას მეტი აღარ შეეხო. მოდი პაწაი თვალს მოუტყვილ და მე უფრო ხიზლად ვიქნები, იფიქრა კაცია. დაიდვა თოფი კვალზე, დადვა თავი კმინძის ხელზე და დადგა. თუ ვინცობაა მაშინა მოვიდა, ვინცაზე რომ თავი მექნება, მაშინ შევიტყო და წამოხდები. გაივლო ფიქრებში და დაგხვდა თვალები. ედვა თავი რელზე და ეძინა კაციას. არ გასულა ნახევარი საათი, რომ გამოჩნდა მატარებელიც. ისე უხმაურად მოსრიალებდა, თითქოს არ უნდა კაციას ძილი დაუფრთხოს. კაცია ხედავს სიზმარში, თვითონ მოდის მატარებელი. სულ ერთიანად ოქროსი. შიგსხედან ოქროს ტანსაცმელი კაცები. მოპარსული წვერები და მწყრომარე თუყურებენ კაციას. თვითონც და იმიტომ, რომ შეუტია კიდეც კაციას ეძინავ. მატარების თურმა გაისრიალა რკინიგზის რელზე, რომელზეც კაცია იწვა და განაგრძო გზა. განთიადისას რკინიგზის დარაჯმა ლიანდაგზე იპოვა მყარი კაცი, რომელსაც თავი ჰქონდა წაგლეჯილი. ეს იყო კაცია ნიჯა.
ბაბაია, ბეზარიანი შემხსა. და ასე მითხა, მამაშენ სუთხარი ხვალ, თავადის ქალი, რუსეთში მიდის. გიტუ? აიო. აი მითხარი, აი. ასე მითხა, კი. გურიელის ქალი თუ წევიდა, იიტივი საქმე, რა ფერი იქნება მაშინ? ეგო ბედა იგია. ივანე, ხერ კაცო მიდის სასახლეში. ნახი გურიელის ქალი. ის შეგიშვებს სასახლეში ახლა. ისიც ამღამეში. ლუკა იალაკი არ თხოვეს. რამდენჯერ გითხარი, ბები აჩემს ბიძაშვილად ეკუთვნისა. ის ახსოვს. ახლანდელ დროში. ნათესაობა და ირონი. მომიდანე, მომიდანე, საგარეო ჩოხა ახალუხი. ჯვარს დაგწერენ. უბოშიც იმ ჩოხით ჩაგაწვენ. გაჭივრება, ჩემო ლუკა, გაჭივრება. იგი ხევიგე, ღიელის ქალი.
რუსეთში მიდიხარ მართალია? კი, ბალდილით მიდივარ პეტერბურგში. ვიღო უნდა მიშხა ვიელის ქალნა მაჩა სამბო ივანე ამღამ ეს ქვეყნის სტუმრები ყავსდა ოჯახი მეხუპება ოჯახი კიდემი საქმეზე აბა არ გააკეთა კაცია ხო? მოკეთე კაცი ხარ და უნდა მიშხა მოიწებია შევეხვეწები ამე გამოვიდა ლუკა ყოვლის შემძლე კაცი ხარ და უნდა დამეხმარ ხო? დაი დაი აბა შენიცია ვენი დღეგრძელობისა იყოს თავადის ხალო. ვენი პეტერბურგში გამგზავრებისა იყოს თავადის ხალო. ბედნიერ მგზავრობას გისურვებთ თავადის ხალო. ხომ არ მოგეწყინათ ალმასხნებზე? ხო, 60-ში ყოფნით კაცი როგორ მოიწყას თავადის ხალო. ლამაზი სიტყვებისათვის გმადლობთ. გულით მოგახსენებთ თავადის ხალო. მერწმუნეთ რომ რაც არ უნდა მარწმუნოთ, ეს არ გაფიქრე. აუ ახლა თქვენ ბრძანდებით ჩვენი მაზრის პრისტალი. დიახ. კომანდია გახლავართ თავადის ხალო. გუბერნატორმა გამომგზავნა გურიაში ყაჩაღები მოსვლა. მე ფაგიშველოთ მასი. თორემ ყაჩაღები შიში ღამესაც ვერ დამბდა. დამშვიდებული ბრძანდებოდი. მალე ამ ხარეში არც ერთი ყაჩაღი არ იქნება. დარჩიე კი გაგეცდა. ბატონო, მაინც რა არის მიზეზი გურიაში ყაჩაღების ასე გამრავლება? სოციალური უსამართლობა. ეკონომიური უსამართლობაზე მოგახსენებთ ხოლმე. მე ვიცი თქვენი აზრი. თქვენ სიმდიდრე ბოროტებას მიგაჩნიათ. არა, სიმდიდრე თავისთავად ბოროტება არ გახლავთ ალბათ. ხოლო თუ თანასწორად განაწილებული სიმდიდრე კი ბოროტებაა. აი, გლეხს სოფლად თავადი ავიწროვებს. ქალაქად. არა, არა. მე სხვა თავადაც არ გავა. მე მიყვარს გლეხები. გლეხები კი სულ სხვაგვარად ფიქრობენ თავადის ხალხს. გლეხებს როზგები უნდა, ბატონ სემინარიელო. როზგები. როზგები. გლეხში უპირველესად ადამიანს უნდა ვხედავდეთ. დიახ, ადამი. თავადის ხალხი. ჩვენი სოფლის გლეხია, თქვენს ნახვას ითხოვს. გლეხი? მე დარიცი როგორ უნდა მოიქცე. აი ჩემო, თუ თავადის ხალი უნდა ვნახო. ჩემთან რა საქმე აქვს გლეხს? კაცია თუმა. კაცია. შემოიყვანე ის გლეხი. თავადის ხალო, ის გლეხი იყო ჩემ. მე უარი ვარ. შემოიყვანე. ჩინე. მოიდება რა გას? რა დროს თავადის ხალი შეძუხება? რა ხარ შენი ჯირიმე, სხვა გზა არა მაქვს. ამოგიზევი. დაიხადე თეატრზე. გაიხადე. აცია ხარ. გაიხადე ნესკი. შემოდი, შემოდი ვარ. რაზე შეფხებით ხარ? უნდა გთხო თავადის ხალო. ფოჩი წასაღები მორემი და დავამზადო.
მერე და კაციაც ვერ მიმართე. კაცია? თავადის ქალო, ანანოვი მოითხოვს. სანამ წის გაყიდვა არ გადაწყდება, რეხები წეში არ შეუშვა. კაცია. ანანოვია დღის მფლობელი თუ? მე. შენ კარგად ვიცით, ივანე. ჩემ წეში არაერთხელ გიმუშავნი. ნება მომისმენ. ღმერთმა დღე გძელყოს. თავადის ქალი. ძველი პირობით წეში ვერავის ვერ შეუშვებ. ორი წილი თავადის ქალისაა. ერთი შენი. ცოდვა ვიქნე. შენი კი. ძლის შვილის პატრონი ვარ. ძველი პირობა დამიტვა. ნახევარი თქვენ. პატრონო და ნახევარი მე. თანახმალა. ჩები ხალბატონო შეგიძლიათ დაიყვანე ჩემი ოჯახი მუდამ თქვენზე მლოცველი იქნება
და რაფერი წნარი გაიყო. წნარი ახლა? თუ არა, როცა ქარი ამოიჭრება, ისე გაავდება. იმდე ისე დოქს მოიყენებს, რომ თასსა და ქვეყანას ჩაყვაბა დაუპირებს. ვაიმე მე. ფოთი საითაა, ნიკო? ეი, ხა, დეირო ჩადი. შენ გინახავს ფოთი? ავასთან კი წავყობი, მაშინ ნახე. კარგი შინია მე. ატომ უნდა მეშინოდეს. ქარი რომ ამოიჭრას? ხარში პალიასტომს ბაბაი რავაენდოს. Баба, Кирис, Содла, Содла. Как Содла, Варда? Мертмат, Бейм, Донга, Ачинаро. Адамьян, Маму, Ихмар. Кацгуны, Базгау, Чиния. Тво, Адамьян, Мамас, Армоуар. Волосхом, Адамьян, Сведа, Актеба, Баба. Да, Актеба. А Барда, Актеба. Пэтси левада, пэши вала сулие. Дэри так айя, май? Ага, гай. Ага. Адамьян сацхурова унда, папа. Ох, да ты го, Витё, шени киримы, шени, а? Хара, их и цадило, им цаулев скада учи, мара, давда. А хана и тука на хауди, мага свою пикер. ცოტა ხანს დღეს უნდა შევაფარო თან. დაგერ შენს კარავს არ მოვადექი. უკეთეს სტუმარს, ვის ვინად? მობძან. ნიგოია, ბაბა, ახევი სტუმარს კარავში. მოსვენება ეჭირება. არა, ვიძია ივანე. დასვენება არ მეჩქარება მე. ნიგოია,
شن ما گاز دادم ما این نجاحی مد خواهی بچی موشه و بسوار ما نداره بولی ابا داوید خود بیدی ایوان داوید خود چه وایگا؟ یک تصویر بدنو سیلوا. کای درو خاکونیه. چه بیبرنده بیشتر کنادیا؟ آبی توالت نوشیدی خدا. چه مصیبت؟ یهام. سودیام با. کاملا پیری. سودیام با ویسا. چه مایگارم؟ گذا ساخته بیسافیس مسنا جرم اودیوار. کی وقت دام نشافه مرا؟ میتی مرا آغاز خدا وایگا. آبی رفتو را ایوانه پولیس گذاشت. نه. بچه. کدایی خیت آب؟ مزوبلی کاتی خ؟ کیتی چونی کجی به بیتم بار؟ چه مصیبت وانی است که راکی دکو دروغ؟ اگر چه میوانه دیو چای دست پوش؟ ایم تیوی سیم دی در چه شونی خم تیپه؟ بچه ای تیوی چونی اوجا کی سیم دی آب؟ آم باغ نبیس خات؟ چونی اوجا کی سخاتی؟ اورکی رس کی دکو دروغ؟ میتوند چه مصیبت؟ روزه تو آشه ما ایتان گده سخت مغز رو خواست گاگی غیدی هنه گم رایی ها گاگی غیدی هنی تا ده گاگی غیدی هن روا خان بغنه سکیر دقری هن تو رو خواست تو دک جرده بیان مدلو با اوت خاری لام باغان ایست اش بخ نه؟ سیرای بس راود خرا مرا واسطه اولو خدا واسطه اولو
კაცი მინდა გამოივიდეს. დიდიათიკო, დიდიათიკო, ვიღაცები მოდია. ა? ანანოვისათვის არ მიუღიდია, იდღე? აიო. ჰო? ამბობენ გურიელის ხალი საგვარეულო ხეს. არეჯერათ. აბა, ამბობენ რომ ხაზო ჰელიკოპტერ ამასაბო. ანანო, სტურმე? ლეხებისათვის მორები ჩამოუშვებია. ხო და წიდან გამოურეკა. საცხა შორიდან მოყავს უშებიო. ნავარ საჯამეთი ქემოსკო, ისე უნდა თუ მეხარეს გავალე. ხო და ახლა უწევო დარჩენილი ხალხი ყველა ეს გურიელის ხეს მოაშურებს. კი? ლაბაშურებს და ყველა ჩამაუნდა ბიძია. აი გაჩნდა გუგუნაო გაგიდა. აზეიჯერაც მაგი. აზერაზე ვიჯერა. აქტივიზმ გაგიდა. რავა გურიელის ხალი იძინზე ხონიერია. გურიელის ხალი სულ სხვაი. იგი. იგენი სულ სხვაი. ხო, არ გაგიდა საბა. არა. გე. უშინდი. მესამე ჯერ უთხრა. უაი, გურიელის ხალმა არ ანონს ფრაც. ნატალია, ვიცი მომარი. შენაღა, შენაღა ფაზა. ის თარმევიქი სული. რომ გევიგეხილისო, მუშაობას გული ვეღარ დაუდებ. აი მორები დაგიმზადებია, ივანე. არის თანამორები, ხოცი, სამანეთად გეიძინა თუ. მერე სამიმანათი ცოდაფულია. ია. ცოდაფული რა ვა? ერთი кайტივი კაც გაჭირვებიდან ამეიყვანს. აბა რა? ეს მე ახანა მორები დამზადებია, ყველა რო ჩემი იყოს. ჩემს დაღლია დაღერდა. იოანე. რაპირობით აი. აა შენახმეს გურიელის ხალი. თანახევ. кайგი. რასერჩი? კი. кайგი როდა აბა რა. ედაანას ერთი წილი გვაქვს. თავად ისქანს კი ორი წილი მიაქვს. წიროღას ვინჩივა? ოღონ დღეს რო გაყიდითა? რასაო, დას. დღეს რა გაყიდი? დღე რო გაყიდოს, ჩელი გურია ფერდადაბია. გაყიდოს, ნუ მეინოვებს არა. ვინაა წინაღმდეგი? ვიტყვი მაგაშენ. ხალხი თვადგა, ხალხი დიდი ძალა. თვადგა კი? რას იტყვი, ივან? ხალხს ერთი პირი უნდა ჰქონდეს. აა. ვენეი, რაზე მოგიყრია საქთავი? რეკომენდაცია. ეიდან წეში არ თერთი არ ნახო. დაიყიდება. თავის ხალის ბრძანება, გლეხები წიდან გავრეკო. რატომ? რატომო გაცია? თავის ხალმა ნება მოფცადა. ამ საქმეს აღიაბლოთ არ დავწყო, იცოდე. არ დასწყობდა სტრაჟიგანი არ დალეულა ამ ქვეყანაზე. მორებს ხელი არ ახლოს, არა? სიმბირი უკან დაგრჩება. დაგიცახცი, დაგიცახცი. გასწით მეფკი. დაგიცაგენან. ნუ მიყუბა ოჯახს, ჩვენი შრომა შეიცოდ, ზამთარ ზაფხულ, აქანაი ვაგდივარ, შენი ჭირიმე, კაცია. ივანე, ხეში არ გნახოთ, არა, ციხეში ამოგავყოფ, იცოდ, ამოგავყოფ. ივანე მე მოვიდა საქმეს. გახედე, გახედე ალმასთან ბატონო, გაწია. ხმელა, ოპიტი, ელფა, უფა. მასაც ძონი ძერ. ემოციისკენ? ნაცი გაცი? ო, ფაქტორი კონტაქტია. არ დაგავიწყე ალმასხან ბატონო. თავადის ქალის ხებს მალიას ტომიაგრავს. იქვია ფორტი, ნავსადგური. ამიტომაც იძლევა ანანოვი ასეთ მომატებულ ფასს.
გამაგალანდიამ გამაფრთხილა თქვენს წყეში. ფირალი დარჩია იმალება. მაგაზე ნუგეთ იქნება თავადის ხალხი. ყველა ზომები მიღებული მაქვს. უმჯობესია დაუბრუნდეთ თავადის ხალხი. ჩემთვის ისიც საკმარისი რაც ვნახეთ. ბატონებო, რამ შეგაშინა და? კი, მაგრამ არათუ ისე სიამოვნო ამ უღრან წყეში ყაჩახთან შეხვედრა. დიახ, დიახ. ისე ერთი ორი სტრასნიკი კი უნდა წამოგვეყვანა. ბატონებო, ბატონებო, თქვენ არ იცნობ კაციას. აღიარავ, განაკვილადვად არის. ათი დარჩია რომ შევხვდეს. ჰეი, შეშარდი. ჩიო. არ გესროლო, ბიჭო. არ გაბრიყვე. რაც გინდა ნებით წაიღე. კაცია, შენ იცი მე მოსაგლავად არავის დავდებ. და არც ყაჩაღი ვარ. დაუშვით ხელები. დილამ შვიდობისა თავის. დილამ შვიდობის. დაუშვით ხელები. რამ შეგაშინე? ბევრი მცნენია შენს ვაჟკაცობაზე, მაგრამ თუ ასეთი იყავი არ მეყო. მეც ბევრი მცნენია თქვენს სილამაზეზე თავადის ხალხი. მაგრამ თუ ასეთი ვაჟკაცობრივი ფული გქონდა, ეს კი არ მეყოდა. ერთი სათხოვარი მაქვს და უნდა შემისრულოთ. თუ კი შემეძლებ? პოვლის შემდეგ გზანდებით. ნუ მიხდიდი ამ დღეს ვიღაც გადამთიელ ანანოს. შენ სამწყით სარგებლობ თავადის ხალხო და გლეხების გაჭირვების იმედიც ეს დღე. დიახ. ეს დაყიდვა ჩემინება. გამიგია გურიელი სასული, კეთილი გულის ბრგანდება, პასუხსველი თავადის ხალხი. დღეს არ გავყიდი, აი ჩემი პასუხი. სხვა პასუხს არც ველოდი თავადის ხალხი. შეუძლიათ გლეხებს ტყეში იმუშაო. როგორც ყოველთვის. სიტყვა, სიტყვა. სიტყვა, სიტყვა. კაცია, გაიგონე თავადის ხალის ბრძანება. გავიგონე, დარჩიო, გავიგონე. მე გრძელი იყო. ზამშვიდობისა თავადის ხალხი. გეყარება. მე რომ გამათხოვეს არც ვერ მიყვარდა. ფატი. ახლა ვინმე ვაჟკაცმა რომ მოგიწონოს და მოგიტაცოს. აი მე ნენი. ახში გადავარდი. მოიცა ფატი. შენს გიყვარს. და გულიც იმას გეუბნება. ყოველთვის გულს კი არ უნდა. შენ მართალი ხარ. გულს არ უნდა. ახონ ჩემი აღდარჩენა აღარ შეიძლება მიწია ივანო. შეგეჩვიე ბიჭო. ღმერთი გადაგიხდის ჩემს პატივისცემას. დაიზამბობ მაგას. ღმერთმა შენი მარჯვენა აკურთხა შენ ჩვენ საქმე და ვიგე.
საითკენები ეფწასვას. ძალ სადმე, ქვეყანა დიდია. Ташი წაი. ცოტა ხანს მეჯოგეებს შეაფარე თავი. შედოვით, დიდია ივანე. შვიდობით გამყოფოს ხმეთმა. ალბათ იმან. სადა მამაჩი? აკო ბატონო. ცნობა მივიღე. აჩაკი დაქცია შეცკარავში იმანება. ზანდი ბატონო და თავად ნახე. უკეთესია მითხრა სადაც ეძღამეს ის ხაჭაღი. მე რა ვიცი ბატონო. შევარდენი დღეს სად დაიბუდებს და აა კრინდი. გათოკეთ. ამბობს ამდენ სახაშე. ხლა გაიგეს ივანე ციხეში რომ არა? რავა, შენი ქმარი ქურდობაზე დაიჭირეს თუ ფირას რეიზა ინახავდი. ისინი ასე კი არ ციხდება. დაუჩენებიათ საზრო ნიშანი დაგვეყნოს. დაგვეყნოს თავი უნდა მოგჭრას. ეგა! მოგდან დილარიო. ეგა, აქცია მოურავა შემოგითვალა. ხალბატონმა რომ ყანა მოგცათ, ორ დღეში თუ არ გათოხლეთ, სხვას მივცემო. დილარიო. შენი ჭირი მე უთხარი ერთი კვირა კიდე მადრო. ერთი ვეთქი, მაგრამ ხომ იცი მისი ახირებული გულება? ვაიმე, გაჭირებულ კაცს ფაიაღმართი მიეწიაო, ისია ჩემი საქმე. იმდენი ნაშრომი დღეში იღუპება, ყანაც ქემართმევენ, ათანასე, უთხარი იგე. რამდენი არ ვიცი შინა ჩემოეკა, მაგრამ სასიძოცო ჯახმა დაიჟინა ნიშანი დამებრუნოსო. ჩემ შვილს უკეთესი საცოდე ეძლევა. ქეციო? ასე. ვარსკვლავივით გოგო გამიზრდია. ვინა მაგათი დასაწინი, ჰა? მომენენა მაიბეჯე. რომელს თუ ნუ გაუჩენე ათანასე შომავს. ეს შემოეგა. ახლა მაგას ნუ მიგვენდა. სულ მალე უკეთეს საფროს მოუძებნი შეთმანეს. დიდი მადლობა ჩემო ათანასე. მაგ საქმეზე ნუღარ შეწუხდები. აჰა, მიასვი ეს ნიშა. Let's go, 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 let
ნაფუსი ბერინა დებუბარეცი ამაცავო ბერია ოდა გამარჯობა ფატ დათიკო ხომარდანი რიცხვი ფატ სიკვდილ უნდა დაგირი დიტარი სად დაიკარგა ნიკო ამდე გულშინია ფატი გულს არ აღვევ ანუ თუ გაათხოვეს არა ჭი იონემ წეიღო ტივი ფოტში ბაბაი რახანია დეიჭირ ჭირესო ვენაი ამბობს მამაშენი თუ დროზე არ გამოუშვეს ის მორები დავტებავ მაგათი სამართალი სამარემდე არ მოასვენებენ გლეხკაცს ნიკო იყო თავადის ხალხი ბევრი ეხვეწა მაგრამ ბაბაი მაინც ციხეში დან არფიგი ჩემგან სხვა გინდა თქვენი დღე გრძელოს სხვა რა უნდა მინდეთ მარტო ამის სათქმელა თქვენ აქ არ მოხვიდეთ მართალი ბრძანდეთ გურიელი სასულო გლეხებს თქვენ ნება მიეც მორები დაამზადოთ კაცია მოურავი კი მათ ტყიდან ერეგება უდანაშაულ ადამიანებს პოლიციას აჭერინებს მე ასეთი არაფერი განვიგე ოჯახი უბება პოლიციის შემძლე ბრძანდებით ერთი თქვენი სიტყვა და გლეხი ივანე ციხიდან გამოვა თავად ისკალო თქვენ ინახულებთ მაზრის უფროს და ეს თხოვნა თუ მუქარა თხოვნა უკანასკნელი თხოვნა თავად ისკალო მშვიდობით ბრძანდებოდეთ მეწარედი სანამ ის ფირალი ცოცხალია თავადის ქალი შეში თუ ხათრის დღეს არ გაყიდის ხომ გითხარი ქალმასთან ბაძონო იმ ფირალს დიდი დღე არა რა იმედი გაქვს კაცია მა იმედი რომ არ ქონდეს ამ ქვეყანაზე სიცოცხლე მიწერია თქვენ პირობაზე არ გადახვიდეთ ქალმასთან ბაძონო 1% როგორც და 2% ქალმასთან ბაძონო 2% იმ საქმეს რამდენი რამ შეიძლება სამი კაცი მიჩნე იმ ფირალს კაცი კაცი უკმაყოფილო არ დარჩები თამასუქები არ უდგინეთ თავადის ქალს ჯერ არა ამას ხაბატე მოსთხოვე განაღდება მესმის შეუმადა
გამასუქების განაღდების დრო მოვიდა. დასმიხდა. ბრძანო. ხედავდო ცვილო, ტყე არ გინდა დაკი. კარგი მამულები ვალებშია დაგირაებული. ყოველდღე სტუმარი, გასავალი ბევრი, შემოსავალი. გაცია, გათაერისამმა, მოურავად აზნაური მაჩოზაზე მიჩია. თავადის ქალო, მომეცი ნებადა, მე ავჭრი ამ უნაყოფო ჭადრებს, გავკაფავ ეზოს, თებიდან ჩამოვიყვან სვანებს, სამი ბარის პირით გადავაბრუნებ სავენა. მერე რამიცა 40,000 ვაზი ჩაიღრება, სასახლეს ჩინებული მარანი აქვს, ავაშენებ ღვინისა და კონიაკის ქარხანა. მოურავო, მამა-ბაბას არ ხვენოდა, არც გურიელის ქალს შეშვენის ბაჭირად გახდა. თამასუქებს რა უყო თავადის ქალო? მოიდა, მოხდა და მისია მოსაო. აბა, ერთი კიდევ შემოუჭიროთ, შემოფილიმონ. თუ არა, ხომ იცი პალიასტომის ბუნება. თუ გამოვარდა ზენაი. ჩივი გადაირევა. ზენაში პალიასტომს როგორ უნდა ენდო კაციშვილმა? ჰა? რომერთმა ხელი მოგიმართა. ისე ბევრი შრომა და წვალება კიდევა. შრომასა და წვალებას რა ვავჩივი, ჩემო ფილიმონ, მაგრამ აბა, იანგარიშე, მანაის გათხოვება, ფადის ნიშნობა, ნიგოის სწავლის ფული, ოჯახის შემოსვა, ახლა ხელმწიფის გასტუმრება, მამასახლის დელი, ფოსტის ფული და კიდევ რამდენი რაი. მერე და ბაბა ზიდავს ამდენ საიჭირი? და ზიდოს ბაბა. Aba... Idos, Linda. Katia Badova, Tambalia. Begiram. Спирас. Дарья. Дарья.
მოდი დარჩია. ერთად წაგიყვა. ერთად. Ziero, Mimino. Ilan Shidovisa, Omilotsavs Tavadiskalo, Omilotsavs. Rambavia Gatsia. Tavadiskalo, Amdili, Grigoletsi, Pristav Kalandias, Darchian Aliashi Mumkudevia. Darchian, Pristavida, Oristrasniki Mouklaus, Mara? Mokles, Darchian. Mokles. Kamokta Tavadiskalo. Eoli. Rogorchama, Doktorali. Badonevo. Nadirova. Rzeldeva. Ivane, maka kau cimana sampai tu sedih. Hegeba, pati kas mau ke kau esis agabe. Aba. Shoma wali kardia mumtgar. Tura mega dakti. Iknet. Bagne kas mau ke kau tito saberan. Aba. Iye. Esis agabe, shens gergeba, cima eka. Mi arafiri ar minda. Shen pizigide, erti saahaluhe. Vela peri ikneva. Vela peri. Vela peri chemoeva. Iseti... Orevi maksuro. Aevi jodarci aravashkatte vaktiyes. I ubeduri roga maksende bakuli gada midri aldi. Vata edia. Jumatet mtavarangelos, shen daipar chemi kmarshli. Merto shen shen. Gart muneb, mem kholot ketili surulebi malabarageps tavadiskalo. Gah, idet sanam pres kardim pridueli khavs. Tamasukebis mesamet gadatera, sakmes veru shveli. Valz, ahali valida emadeva. Avara sagadris ikneba samitiu shemde burielis asus, satavadas nauro bankma, koneba sajarot gauhidos. Metana hamala, holod erti birod. Vargane, tavadis.
თუ ანანოვი იყიდის დღეს ამ სასახლეს და ჩემ საუფლებო მამულებს. მე ვფიქრობ ანანოვი თანახმა იქნება. მე რას მიბრძანებ თავადის ქალო? ერთ გული სამსახურისათვის კაციე, ათი ქცევა მიწა საჩუქრად მიბოდებია. მდინარე სუფსაზე გახსო? წისქვილთან პირდით თავადის ქალო. ისიც მიბოდებია. და ატიოსანი სამსახურში მიბრძანებია. თებიდან სვანები ჩამოიყვანე. შეუდექი ეზოსა და ბაღისა ჩეხვას. ტყიდან გლეხები გარეგე. მალიასტომ ბოღასის კარები ჩაკეტე. არც ერთი ტივი ფოთისაგან. მესმის სალმასხან ბატონო. ბიძია ბესარიო. აიღო ბიძიო. ბაბამ შემოგითვალა. ზენაიქარია მოსალოდნელი და უნდა ვიჩქაროთო. ზენაიქარისაგან ხმებს მოგიფაროს. მამაშას უთხარი დიალოგზე გავუდგეთ გზას თქვა. კაი, ბიძია ბესარიო. ხო. აი მე. ამ სისხლის ბრძოლს რა უნდა ედა? გადადი ტივიდან. აიო. გადადი ტივიდან. ისა. გადადი. გასმიშო კაცია, მოყვა ოჯახიანა. ხა! სამართალი სადა? სამართალი. დადი და სამართალი დარჩიას მოკითხე, დარჩიას. მორებს ხელი არ ახლოთ, არა? ციმბირი უკან დახრჩება, ხა ძაღლისო შენ. ვაიმე, გახსეულო ოჯახი. ბაბა! რაია ბაბა? კაცია ტივები დაჭეხა. ივედიო? Cara, baba, nadie se acerca. ხლიარ და მაყურებინო, იცოდე! ცოდვა ბესარიო. ცოდვა აღარაი. მეიღო ბაგაცი. ამდენი შრომა. მერე მარტო ბესარიონი ამ დღეში. ამდენია. ასე იქ. გაუბედურებული. აი და მოგიგდა. აი დიალი ქალი. გავაჩიოთ ხამე და დიალონზე გოუდგეთ ფოთის გზას.
მიმართეს მთავარანგელოზ. შენ დაიფარე ჩემი ქმარი და შვილი. ვიჩქარო ჩვილო. ნალამ მაგათ ხელშია.